მოგესალმებით, ოთარ ანგურიძე. Მინდა მოგახსენოთ, რომ 2021 წლის ბიუჯეტის მიღება საქართველოს პარლამენტს საკმაოდ რთულ ვითარებაში უწევს, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ნეგატიურ ვითარების ფონზე, ქვეყანაში არსებული ნეგატიურ ვითარების ფონზე მოუწია საქართველოს მთავრობას ახალი ბიუჯეტის კანონის პროექტის შემუშავება და შესაბამისად წარდგენაც, რაც გულისხმობს იმას, რომ ჯერ ერთი ეს პროცესი მიმდინარეობდა თვითონ COVID პანდემიის პერიოდში, როდესაც იყო უჩვეულო ფონი არათუ საქართველოში, არამედ მთლიანად მსოფლიო მასშტაბით და ყველა მთავრობებს და სახელმწიფოებს უწევთ ფორს მაჟორულ სიტუაციაში გადაწყვეტილებების მიღება, რაც ბუნებრივია თავისთავად დაისახება ყველა საბიუჯეტო პროცესზე, მათ შორის რაც მოიცავს თვითონ საბიუჯეტო კანონს, რომელიც უკვე ახალი პარლამენტს მოუწევს დაჩქარებული წესით ამ კანონის დამტკიცება, რადგან მოგეხსენებათ ვადებშია ეს პროცესი გაწერილი, შეზღუდული და შესაბამისად პირველი საზრუნავი, რაც ერთ-ერთი პირველი საზრუნავი ახლად არჩეული პარლამენტის სწორედ აღნიშნული კანონის მიღება იქნება. თვითონ პარამეტრები არის საკმაოდ ოპტიმისტურად აგეგმილი, განსაზღვრული იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს კრიზისული ვითარება ქვეყანაში, არათუ მარტო ჩვენთან, არამედ მთელ მსოფლიოში და შესაბამისად მაშინ, როდესაც ბევრი სახელმწიფოები მიმართავენ ხარჯების შემცირების და შეკვეცის პოლიტიკას, მომავალი წლის ბიუჯეტი ჩვენთან გაზრდილი მაჩვენებლებითაა წარმოდგენილი და პირველადი მონაცემებით, რაც ჩვენ გვაქვს აი ამ მომენტისათვის, 18 მილიარდს გადაცდა მომავალი წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი, რაც იმას გულისხმობს, რომ მთავრობა აკეთებს უფრო მეტად აქცენტს იმაზე, რომ ის პოლიტიკა, რაც აქვს არჩეული, ერთი მხრივ ინფრასტრუქტურის მიმართულების გაძლიერების და მეორე მხრივ სოციალური უზრუნველყოფის გაძლიერების და ხელშეწყობით სწორედ ეს მიმართულებები იქნეს ისევ შენარჩუნებული, არ გადაუხვიოს ამგეს და ამ კრიზისურ ვითარებაშიც ეს პრიორიტეტები შეინარჩუნოს ურყევად. თვითონ რაც შეეხება საგარეო ალის ნაწილს, კი ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს გაზრდილი პარამეტრები, როგორც 2020 ასევე 2021 წლებში, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის პრობლემა, რაც დღეს ამ ვალიდან გამომდინარეობს, არამედ ზოგადად მთელი სახელმწიფოების და ქვეყნების პრობლემად იქცა. შესაბამისად ამ ფონზე ჩვენთვის ეს კრიტიკულად პრობლემას არ წარმოადგენს და შესაბამისად ამის დაბალანსება გარკვეულწილად კარგი საგადასახადო შემოსავლების მობილიზების ხარჯზე არის შესაძლებელი, მით უმეტეს როდესაც ჩვენ გვქონდა წინა წლებში, როდესაც საქართველოს აქვს გაზრდილი საგარეო ვალი, თუმცა ამ საგარეო გაზრდილი ვალის მიუხედავად სახელმწიფო კარგად ახერხებდა უზრუნველყოფას საგარეო ვალის მომსახურებისას, რაც გაწერილი იყო ყოველი წლის ბიუჯეტში და ხდებოდა ამ თანხების გადანაწილება შესაბამის მუხლებში. და ბოლოსთვის მინდა ასევე შევეხო გუშინ გამოქვეყნებულ Trends International-ის ინდექსს, რომელიც მოიცავს კორუფციის რისკის თავისუფლების ინდექსს და საქართველოს ამ მაჩვენებლებში ერთი პოზიციით აქვს, ერთი ქულით აქვს გაუმჯობესებული მისი პოზიცია და მსოფლიო რეიტინგში, სადაც 194 ქვეყანაა წარმოდგენილი, საქართველომ დაიკავა 28 ადგილი, ხოლო ევროპის მასშტაბით კი მე-19 ადგილი, რაც საუკეთესო 20-ეულში ადგილის შენარჩუნებას გულისხმობს. ბუნებრივია, ასეთი რეიტინგები ყოველთვის პოზიტიურად ახდენენ ერთი მხრივ ჩვენი ქვეყნის არეიტინგო ქულების ზრდაზე, რაც უფრო მეტად ზრდის ჩვენი ქვეყნის მიმზიდველობას, როგორც ინვესტორების კუთხით, ასევე გზას უხსნის სახელმწიფოს, რომ უფრო მეტი სხვადასხვა წყაროდან იქნეს თანხები მოზიდული, რაც ჩვენი ისევ და ისევ შესაძლოა მოხმარდეს ჩვენი ეკონომიკური ზრდის პარამეტრების გაუმჯობესებას და უფრო სწრაფ
starts ai am economicuri și perchepis recesii sa da, și ești cu două bisponze. Am rating și asta e axanișnavi isrom, tuturor ratingi paste va otri zirita de componente, sa dați sa cartul scolaze, argi maciunebeli, ac taurobis, sa taurobu urtier tobepsi corupții, riski scutrit. Harishis cutchit, da, soplio maștabit, sa cartulom da apixira, piruele poziția am ratingși, rad sa eset, hasus om simas, rom, sa cartulom sa cartulom argișe sa zeleblova, aram holot regioși, aram et europisa da azis maștabitas, rom, talian strap ponze, muachtinos, aiam economicuri disbalansis, uartnis, șecereba, da. Muahtino Simku arat cadat scoba, am saertașorul organizației bis chartulopit, rog, ce încă anam martiuat de acțios am procese pstauita, iubihot, oriatas, ukeuzda uricelitan, da debiti economicul izrdis maciunebel. Ori sunt hoși, stat genili norma, rațarii, saita și rus organizația bisuhidanda, mi-au rămhri, tutonam, sabi ugeto codexit, da, tutonesc hovelțului, sabi ugeto canon, tromelic, a ieșat suna ichnes, nihebuli, adgen, se saris, nu și cu samoc procenti, ani zhoari. Es izhoari, adat genili, romelic, apuzulzec, sahamci posak, și s-a zeleblova unari, rom am sagari oas, moim sahurus, anu amiz. Samuți procente zemă tu icneva sa care oali, a cu cineva ghitua, anchi anuera. Ta ezhoari, soreti mistu sa caule buliro, amis cu emot, utuara tari dat genili, gamutul liro, sa hamci posac și sa zlebuba, mom sa huros walz. Amitom, am mult semul obitrat, ce un trez guau, ta guecneva uzda el sați, rați aiam proiectit tari ca în sasruli, ce un amis problema ar guecneva ro, sa hamci pos gauci ides, sa care oalis. Მოსახურება. Თუმცა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არავინ არ ვიცით, როდის დასრულდება ეს პანდემია, ესეც აღსანიშნავია, ჩვენ არ ვიცით კიდევ რამდენჯერ გახდება საჭიროება მომავალში, ან თუ გახდება საბიუჯეტო კანონში ცვლილებების განხორციელება, ესეთი ცვლილება განხორციელდა 2020 წელს, იმიტომ რომ არავინ მოელოდა იმას, რომ პანდემია იქნებოდა ქვეყანაში და არავინ მოელოდა, რომ ესეთი შეფერხება გვექნებოდა ეკონომიკურად. Da, amitom ეხლაც ძნელია პროგნოზის გაკეთება 2021 წელს, რომელ თვამდე თემდე იქნება ესეთი ვითარება. Amitom ეხლა იმის თქმა, რომ აი 21 წელში ეს პარამეტრები იქნება უცვლელად შენარჩუნებული, ნუ ვერავინ ვერ ვიტყვის ამას. Რისკი არსებობს, რომ შეიცვალოს, მაგრამ ვერც იმას ვიტყვით და დაბეჯითებით, რომ ეს ციფრები არ შეიცვლება. Ანუ რისკი იქაც არის და აქეთაც არის. Მთავარია ხა. Da, uitați-vă, mă ulenesc, da, ocultet, rogul, gamitardeva.